ერთი მაგარი თემა მინდა წამოვწიოთ, რომელიც ეხება ფულის შოვნას. და ოღონდ ძალიან ისე, რაი ტონკად, შინაურულად გასწავლით, როგორ იშოვოთ მარტივად 1 მილიონი ლარი. დოლარზე არა საუბარი, მინდა ლარია წელიწადში, ერთი წლის მერე თუ ამას გააკეთებთ, თქვენ გექნებათ 1 მილიონი ლარი. არც მეტი, არც ნაკლები. ოღონდ აი მადლობა და რამე ის არ გინდათ. და პლუს კიდე მინდა გითხრათ, რომ ეს ვიდეო, ნუ, სავარაუდოდ მალე წაიშლება, იმიტომ რომ ყველამ თუ გაიგო და ყველამ თუ ისწავლა, შეიძლება მერე გართულდეს ეგ სიტუაცია. ამიტომ მე გასწავლით, როგორ იშოვოთ ერთ წელიწადში 1 მილიონი ლარი და რა უნდა გააკეთოთ ამისთვის. პირველი, უნდა გახსნათ ანგარიში. შეგიძლიათ ნებისმიერ ბანკში გახსნათ, TBC იქნება თუ საქართველო თუ Liberty, ნუ ცოტა ალბათ სასურველია რაღაც TBC ან საქართველოში. ესეთი ანგარიში, რომელიც ვთქვათ, თქვენ არ გამოგიყენებიათ, ახალი ანგარიში. და შემდგომ რას ვაკეთებთ? ავიღოთ რაღაცა თვის პირველი რიცხვი და იქიდან 12 თვე გადავთვალოთ და რას ვაკეთებთ? მიდიხართ, ოღონდ რა მომენტია, აი შაბათ კვირას თქვენ ბანკში შეიძლება ვერ მოხვდეთ, დაკეტილი იყოს და არ მუშაობდეს, ამისთვის თქვენ დაგჭირდებათ ჩასარიცხი აპარატი. და რას აკეთებთ? იმისათვის, რომ ერთ წელიწადში თქვენ გქონდეს 1 მილიონი ლარი, აი სუფთა ფული გექნებათ ანგარიშზე და გასწავლით. ოღონდ აი დაკვირებით და გააკეთეთ ზუსტად ისე მე როგორც ვითხოვ. ყოველ დღე მიდიხართ ბანკში და შეგაქვთ მაგ ანგარიშზე 2740 ლარი. ყოველ დღე მიდიხართ და შეიტანეთ, მერე მეორე დღეს კიდე შეიტანეთ და ასე აკეთებთ ერთი წელი. თუ დაემთხვა შაბათ-კვირა, შესაბამისად ბანკში ვერ მოხვდით, ჩარიცხეთ აპარატებიდან და ყოველ დღე შეიტანეთ და ერთი წლის მერე თქვენ ანგარიშზე გექნებათ 1 მილიონი ლარი. ნუ რაღაც მადლობები და რაღაც თემები არ გინდათ. რა ვიცი, გააკეთეთ და მილიონი ნაშოვი გაქვთ ჩათვალეთ რა. აბა თქვენიც.